ღმერთის ძალებით ეს բոլოდი სულები შევიდნენ სკოლებში და სკოლები ისმაგები გადაშეხავენ კლდეში. სოფლის მოსახლეობა რო დაინახავს იგი მასშტაბის გამო ეს სკოლები იგი დაეუფლნენ და სარდაინახეს თოვენ ღმერთსო ჩვენი სოფელი დატოვება. ამიტომ დაინახეს რომ მასშტაბმა გაგონა բոլოდის სული შეყვანილი ადამიანი. მიუხედავად ამისა ეს კი არ ესე იგი გაიხადა, მაგრამ უფრო რამდენია ზარალმა და ასევე ადამიანები, როცა დაუშვათ თავარია მატერიალური კეთილდღეობა. აი მაგალითად კომუნისტების დროს თავარი იყო მატერიალური კეთილდღეობა და ცუდი კი არ არის, მაგრამ ღმერთი უარყოფილი იყო ოფიციალურად. ახლა რა ხდება დემოკრატიის პირობებში? ღმერთი აღიარებულია, მაგრამ მოწმეების წინააღმდეგ ხმარობენ სამი არას: უზნეობა, შიმშილობა, ნაციონალური შრომები. უზნეობა ედესება ტელევიზია და პრესა. შიმშილობა მე თუ ვიცი არა ეკონომისტმა რომ ადმინისტრაცია თუ არ იქნება, მაგრამ დახმარებებით ყოველდღიურობა მე თუ მეdes იციან დაუშვათ ხელისუფლებაში, მაგრამ ეს ხელისუფლება არა თავისუფალი. როგორც არ იყო თავისუფალი საბჭოთა კავშირის დროს, მოსკოვში იყო დამოკიდებული და ხა ამერიკაზე დამოკიდებული. ეს ამერიკა ევროპის სახით ესე იგი იმ ქვეყნებში, სადაც რემონტი იქნება, სადაც საწუნოები იქნება, იყენებენ სამი არას, როგორც თქვი, და ეს ყველაფერი ხდებოდა ამ 9 წლის განმავლობაში ისაც თქვია ნაციონალების ხელში. უზნეობა ედესებოდა ტელევიზიით და პრესით, ესე იგი ადგილზე წარმოებები არ იხსნებოდა და ეს მაგათი კი არ ხდებოდა, მაგრამ გარედან ხდებოდა. მაგრამ ეს ქართულმა რატომ ისწრეს? ბავშვად ბიზნესის იმაშვის სახით სხვა ხმა, იმიტომ რომ დაინახეს რომ რასაც პატარებდა იჩაღებოდა ქართული ადამიანი თვითონ საქართველოში. მაგრამ მე ხშირად მომღავს რომ ეს დაჩაგვრაც აი ყველაფერი ღმერთის ხელშია, მაგალითად შხამიანი გველები ესწრებიან წირვას, თეში იღებენ არ იგინებიან, წირვის შემდეგ შეეხები გიგმეს გლავს. ეს რუსეთის ფიზიკურად დაჩაგვრა იქნება თუ ამერიკის ზეგავლენა იქნება. ეს ღმერთს ხო შეუძლია გაგვანთავისუფლოს, მაგრამ ხშირად მომღავს რომ აბორტით ეს უჩვენეს რეზოლუციაში რომ პროცენტულად პირველი ყოფა თესობლიოში, ასევე ნარგომანითაც. და ღმერთთან კიდე მიგერძოება რა ხა ჩვენ საქართველოს გარცმდება რევლიუმატულოს, მაგრამ თუმცა ხარისხი არა, ხარისხი რა შეიძლება ჩანს კიდე ჩასვენებიდან საფრთხეებად და პლაჟ მასშტაბზე საფრთხეში. ხოდა სინანურია საჭირო. და ახლა რაც ხდება ეს პატიმრებს რო გამოუშვებენ კარგია, მაგრამ შეიძლება ეს პატიმრები ზოგი დაუშვათ სინდისიერი გაცია, ზოგი უშინდისვა და ეს გამოიყენოს თავისუფლება არასწორად. და გამრავლდეს დაუშვათ მკვლელობა, ყაჩაღობა, მე პირადად მოწონერობა მიჩემია ფულის გამო მომკვრა ვიდრე ის რაც ხდებოდა საქართველოში 9 წლის განმავლობაში, როცა პირი ეუნება ახალგაზრდებს რომ ბუჩქებში დაუშვათ რაღაცა გააკეთეთ და როცა ესე იგი ოჯე დააპირეს გეიბარად. მაგრამ ეს იმას ანიშნავს რომ თუ არასწორად მოიქცევა ახალარჩეული ხელისუფლება მე მაგის ერთგული დავშე. იმიტომ რომ ერთგული შეიძლება ადამიანი იყოს მხოლოდ ღმერთის და თუ პიროვნება შეცდება და ჩვენი სწავლებით ქრისტიანული უშეცება არავინ არ აღარ. ხისაყოლიც კი აი ამის მაგალითია დავით წინასწარმეტყველი. ესე იგი ხო იცით რომ შეიძლება მკვლელობაც და ეს რა ქვია თავისი ხედავთავისული მოგუშება. ასევე პეტრე მოციქულმა სამჯერ უარყო ღმერთი, მაგრამ ჩვენ შესწავლებს პატიებს. მაგრამ თუმცა ეს ხალხი ვისაც ნაციონალური ხალხი მე ვიცი რომ განაგრძელია ნაციონალიზმია, მაგრამ პატრიოტიზმი გაცია. თამიარაობი არასდროს და შარლეზის მთავრობაში და ახაც არის. იგივე რომ ყველა სული ამეთი, მაგრამ მე ვლაპარაკობ ხელისუფლების ხალხი ვინც არის პრეზიდენტად დაძლებული, მოადგილეები და ყველა ესე იგი აი კიდე რომ გამოდიან ტელევიზორში და ესე იგი აქეთ კიდე რომ ესე იგი ბრაზდებენ იმ ხალხს ჯერ ხელისუფლებაში არ მოსულა. ვიზარადო რატო არ დამუშავებს და რაღაცა სულელები და ესე იგი როცა ყველა მიცის რომ ვინც დაიჭირეს ახლა იასახით რომ არა მარტო ერთი და ორი, არამედ ესე იგი ათასობით ადამიანი ყავს გამწარებული და იმას რო იცავენ. და რატო? იმიტომ რომ საკუთარ თავს იცავენ, თვითონაც აქ დანაშაულებები, მაგრამ მე კი არ მიხარია როგორც მოდელს, როგორც მოწუნეს ვიღაცის დაჯდა. მაგრამ ესე იგი უბრალოდ აქ ხალხის მოთხოვნაა რომ ვის დამაშავე ის დაისაჯოს. უბრალოდ ხალხი იქნება უკმაყოფილო, რომ იფიქრებენ რომ აი სიმართლე არ არსებობს დედამიწაზე. მაგრამ ეს იმას ანიშნავს რომ მე ვიღაცაზე ვამყარებ იმედს. ამ ახალი ხელისუფლების წევრებმაც ვინც უფროსია
მოადგილებმაც და მინისტრებმაც არისიან, დღეს საღამომდე იქნებიან თუ არა, ხვალ იქნებიან თუ არა. ამიტომ მე ვეცნობ, რომ ისაც ლაპარაკობენ, ღმერთმა გააკეთებინოს. მაგრამ იმედს ვამყარებ ღმერთზე. და თუ ღმერთზე ვამყარებ, მაშინ უცამაცვია მოდის და დროეშვილი გეონდა იყო, უნდა იყო ღმერთიშვილი. ასევე იმას გეონდა იყო, რომ თუ სამზე მეტი მეყოლება, შეიძლება ვერ ვაჭამო, ესე იგი ვერ ვასწავლო. უნდა ვიფიქრე, რომ თუ ღმერთი წინამდე ვწავა, ღმერთი დამჯის. ღმერთის ღეშია, მეძის რა ცუნამის იაპონიაში. ასევე რუსების მესამედი ტერიტორია აქვს დაყრდნობილი. მე ზოგიერთი ფიქრობს, რომ აფხაზები და რუსები ჩვენ ზოგიერთები არიან, ისინი არიჯებიან. მაგრამ შიროშვილი ყავს და თუ ესე იგი ყაჩაღობს, გამას იკეთებს და მაინც უმართლებს ეს გამართება, ესე იგი და ჩვენ რო ვიჯებით, ესე იგი ეს კი არ მეხარია რომ დავუშვეთ რო ვიჯებით, მაგრამ ახლა რო გავუშვებენ ვიღაცას და იმას თუნდაც გამოიყენა ეს თავისუფლება. აჯერია ხან ერთი სულიერი შვილი მყავდა, მიჩემია რომ ციხეში იყოს, იმიტომ რომ ერთხელი და დავუშვეთ და მე გამოვიდა წამის გაკეთება დაიწყო ყოველდღე. და ეს წამარიცხო საშინელება ხან ნარკოტიკია, მაგრამ მინდია სასახიანი, კაკადინა სასახიანი, ეს საშინელება რომ ეს აბობს ადამიანს და აგიჟებს. ხო და როცა ადამიანი ვერ იღენებს თავისუფლება, ჯობია იყოს ციხეში, მაგრამ მე მეხარია რომ ხალხს გაუშვებენ და მეტყნას რომ ყველა პატიმარს გამოიყენებინოს ეს ისე იგი ღვთისადიდებო და სასიკეთო. მაგრამ მე როცა ვლაპარაკობ რომ უკეთესები უნდა ვიყოთ, უკეთესები უნდა გვეცვას. უნდა დაემორჩილოთ ღმერთს. მე ხამე ჩედავს რომ ვაგვიდებით, 13 დღეა მონასტერში ვარ და ვარ ნამძვარი ვარ, ბიერი, მაგრამ რო გითხულობ ცხოვრების მამაანდურის სამშობლების. ჩემი შედარება მაგათთან არის როგორც წირტების ზღვასთან. ეს რატო ხდება? ამიტომ რომ მე ბავშვიდან ანთონია საძირკველი. არ გავძივა ზიარებებით, არ გავძივა იმით რომ ყოველ დღეს იცხოვრო, შეიძლება დღეს დაგიყვანოს ღმერთმა. ასე რომ გვეცხოვრა მაშინ, იმიტომ რომ მამა გამოგიყვანო, შვილი გამოგიყვანო, შეხ მასალისემ იმხავს ის ესე იგი არჩევნების დროს არ გააყალბებდი იმას და სიდისი წინამდე გადავიდოდი. ასევე ეს ტომულები, ახლა მე ტომული ვარ. უმეტესობა მამამისა დაუშვათ ნაციონალებს, იმიტომ რომ შეგვიძლია რომ ბინას მოცემდნენ, მაგრამ ბინის მოცემა თუ ამ თავარი, მაშინ არ ახლა მართავიშინა. ეს მატერიალური იყო თავარი, ამიტომ ღმერთი გააგრეს ჯვარზე. ისაც ჩვენ ღმერთი ჯვარზე გააგრა, თინდათინები იცოდა. მაგრამ თავარი იყო მატერიალური, ესე იგი დაუბრუნდა და მატერიალის გამო ესე იგი თვალები და ღმერთი გააგრეს ჯვარზე და ღმერთი გამიტეზე კიდე საკეთებდა რო იყო ასე ეშმაკებულებს განასხამდა, აანტყუდებს კურნავდა. სწორებს აღადგენდა, მაგრამ ეს არ იქნა საკმარისი იმისათვის. იმიტომ რომ ებრაელების თავარი იყო რომაელებიდან ნაკლებია, მონობაში ებრაელები. თავარი იყო მატერიალური კეთილდღეობა და იგივე დღეში ვარ ჩვენს ქართველები. კომისიის წყობა რომ დამთავრდა და შემოვიდა დემოკრატია თავისუფლება რომ მოგვეცა. თავარი გახდა განთავისუფლება რუსებისაგან. მაგრამ თავარი არ გახდა ზნეობა. და ქართველი კაცი აქ ბავშვებზე კი არა საუბა, ჩემი ასაკის ხალხი 50, 60, 70 ქალებია განსაკუთრებით როცოდავი ღმერთის წინაშე და შვილები და შვილიშვილების. ვერ მოშორებიან რაციონალურ ფილმებში, შეიძლება 70%-ზე მეტიც. და ამ დროს წამლავენ შვილს და შვილიშვილს. სადაც ამ ფილმებში არისიან სულის მამიდაშვილი, ბიძაშვილი და ჩემზე ზეგავლენა შეიძლება ჩემი ასაკის ადამიანზე ზეგავლენა არ ხდებოდეს, მაგრამ თუ მაზიარებელი ხარ, ცდილდება მადლი, ცდილდება ღვთისმსახურება. და ასევე წამლავს შვილს და შვილიშვილს. და მადლობა ღმერთს რომ არჩევანი საშუალება მოგვეცა. ვინც გუსტავში ცხოვრობს, საეკლესიო არქია. და ესე იგი, ვისაც მეტი უყვარს, უნდა თავისუფლად დროს იყენებდეს იმისათვის, რომ მეტი შეიცნოს. ეს ზოგიერთი მეუბნება, რომ წმინდა წერილი წაკითხული მაქვსო, ბიბლია წაკითხული მაქვსო, მაგრამ გუში რო ჯამე საჭმელი, დღესაც ხომდა ჯამა. აი, დარიგება წმინდა მამის, რომ ყოველდღურად ეთიკა ვიკითხოთ სახარების. რა, იმიტომ რომ ის სახარება ამ გონებიდან ჩამოვიდეს გუში თუ არ ჩამოვიდა. მაშინ იუდა მოციქული იძულებით უყურებდა ღმერთსა, იზიარა და მაინც მოღვაწე ქვია. ასევე ჩვენც ესე იგი არ ვიქნებით ღმერთთან, მარტო გარეგნული წესების შესრულებით, აუცილებელია. დავაგვირდეთ, როგორ გვაწვია საფრთხეში განსაკუთრებით, ესე იგი რას უყურებთ, თუ ადამიანი უთქვიდება იმას, რა ჯამოს და ამ მოწამული გემოწმული საბებების გამო, კიბოები გამრავდა, სიმსივნე გამრავდა. უძმედეს უნდა დავუკვირდე რა ჯობია სულისათვის. და მამები გვარიგებენ, ვინც იყო აბრეშ. რო ეს ნაციონალისტები რომ გავცედება სიმსივნეო და საკვები იქნება მოწამული, მაგრამ თუ ლოცვას იყვით და გადასახავ ჯვარს, ის აღარ გევნება. მაგრამ ხდება ისე რომ ზოგი ახალგაზრდა მიყავს ღმერთს, ზოგი
ბრუნდება შვილი ხან მეუღლე ახალგაზრდა და ზოგი განწარებულია და მე ეკლესიაში არ მიდის. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ უგვიყვარს ჩვენი ქმარი ან ჩვენი შვილი წაიყვანა ღმერთმა. იმაზე მეტად უყვარს რომ ის შვილი და ეს რა ქვია ეს ქმარი. რამდენია ხარ რომ ადმის გამოყვანა უნდა ქმართან დედას, მაგრამ რა ჯობია ღმერთმა უკეთეს. ასევე ეს რაც ხდება ჩვენ და თუ გადაგვეცდება როცა ჩემს ბარო გადაეცვალა ამ ეს იგი გარიგე თორე ძალიან ძიმედ გადავიდან იმიტომ რომ როგორც თქვი საძირკვლიჯანმა ბავშვებიდან ამ ეკლესიების მოტივები ვარ მაგრამ აი ეს რომ ჩვენ ადამიანებს ვსწავლობთ რომ ჩვენთვის თავარია ამ პიროვნული კეთილდღეობა და არ ვთქვათ საერთოდ ესე იგი იმ ქვეყანაზე სადაც სამონადისოდ უნდა ვიყოთ ახალი ამის საშუალება გვაქვს რომ მოუტანოთ ბავშვებს იაკობ გუმაშვილის საფუძველი ცხოვრებები და ის გავზარდოთ შეიძლება უნდა იკითხო და ჩვენი ბავშვები მაგალითად იქნება ტექნოლოგია დავით გიორგი ბარბარა იმას ქვია გარწმენება კიდევ ვიმეორებ რომ უცებ ჩემი ხადაგები სოს გონია რომ მე დავუშვათ მტერი ვარ რომელიღაც პარტიის ჩემთვის სულერთი არ იყოს ამ შობლისთვის შეიძლება ხუთი შვილი გავდეს ოცნების ძევრი ნაციონალი ბუდი ბაჭაყი და პროფესორი ვარ იქნება განსხვავება ასევე ჩემთვის განსხვავება რა შეუძლებელია ყველა კაი ადამიანი იყოს თავრობაში რაღაც არის და შეუძლებელია ყველა ცუდი ადამიანი იყოს ნაციონალში მაგრამ თუ დავინახავ რომ ტრადიციების წინააღმდეგ წავიდა ეს ხელისუფლება და მიდიოდა სადრიდე სიოეს გვერდში კაზინო ააშენეს იქ ბუდაბარი გააშენეს ხო შეიძლება სხვა ყოფილიყო ეს ესე იგი ყველაფერში ემორჩილებოდნენ იმას რასაც ეთქოდა ამერიკა ევროპა და ახლაც ესენი აღებენ ჩვენ საყვარელ პრეზიდენტს კაი კაცი ყოფილიყო და ეს არ გაუქმებია რა ქვია არჩევნები ამ დროს გვიჩვენებენ რომ მილიციელები შევარდნენ საარჩევნო იმებში ამ დროს ჩვენ თვითონ ვიცით რომ ესე იგი ჯარისკაცები თუ მილიციელები აყავდებდნენ იმას რა ქვია და გვიჩვენეს კიდე კადრები ტელევიზორში და ამის შემდეგ მაინც რატო აღებენ იმას რა ქვია ხელისუფლებას ვინც იყო და ვინც ჯერჯერობით არის იმიტომ რომ 10-იანი ხა 10-იანი წერება 5-იანი ყველაფერს უსულებდა რასაც ეუბნებოდნენ და ნადობა არის რომ უბრალოდ ესე იგი მოხდა გადადეხა რა შეიძლება სამეურნეოს ესე იგი თვითონ როცა სოხუმელებას დავუშვათ არა ის უმეტესობა დავუშვათ შეთხვა გააყალბეს ახლა სამეურნეოს ეროვნულ სურვილიდან ესე იგი ხმამიცა დავუშვათ შეიძლება მართლაც ახლა დედაჩემი რომ ახლა რატომ იცავ იმას რა ქვია ყოფილ მისიონა ნაციონალიზმს იმიტომ რომ დავუშვათ ქულობა არა ეს მესმეხარია რომ იმიტომ რომ დავუშვათ ქუჩები დააგებს შუქი დააგეთეს და დედაჩემს ეუბნებოდა დედაჩემი რომ თუ ეს ხელისუფლება მოვიდა შუქი აღგვიძინო და ქულობა და გაჩაღო მიშება ხა შუქი რო არ მოვა ეს ზღაბარია ესე იგი რომ შუქი არ იქნება ეს ზღაბარია მაგრამ ისო პატერიოს გაუშვებენ შეიძლება უღაცა მარასწორად ისარგებლოს მაგრამ კიდე გეუბნებით რომ ფიზიკურად ყოლაგდები დამღება ეს ხაძელიძადი ეს ხელისუფლება ვინც იყო ყველაფერს აკეთებდა იმისათვის რომ შენი შვილი და შვილიშვილი გაეხადა ესე იგი გარკვეული და უზნეო გაეზარდა და ეს თუ შენ ღმერთი გიყვარს უზრუნველყოფს ვერ ხარ